რა. პადი, ეს სანათი, მიკროფონი, აქ ნათურა. ქულერიც სანათაც უბრალოდ ახლა გამომძვრალია და ეს სლოტიც ანათებს რა. ხო და გადავწყვიტე, რომ გამომეწერა ყურსასმენი. ესეთი მშვენიერი რქებით, რომელიც ფოტოზე მიჩვენებდა, რომ ეს თვალი ანათებს რა და დამხვდა სტიკერი. მაგრად მეწყინა. თან ახლა ისეთი ბანძი მარკეტიდან არ გამომიწერია და გამიტყდა რა. ხო და ამ გატეხილში გამოვიწერე ახალი ყურსასმენი, რომელიც აშკარად ანათებდა რა ფოტოზე. აი, შევხედავდი, ანათებდა. რა თქმა უნდა, ესეც რქებით. ხო და ჩამომივიდა ეს ყურსასმენი, შევაერთე და აქაც დავგოიმდი. ესეც არ ანათებს. მაგრად მეწყინა რა. მეთქი რატო რაღაცა. ხო და რადგან კარგი მიკროფონი მქონდა, არ ვაერთებდი ამ ყურსასმენის ემას USB-ს რა. იმიტომ რომ ჩავთვალე, რომ ეს მიკროფონის იყო. ხო და მანუალი წავიკითხე და აი ესე შევაერთე. ვუალა! თურმე ანათებს. და უცებ დამარტყა თავში, რომ ამასაც ქონდა ეგეთი. ეგეთი შნორი, ზუსტად. აბსოლუტურად იგივე. და აი ესე ავტექი და შევაერთე. ეს არ მქონდა. ამდენი სლოტი არ მაქვს, კამერაც გამომძვრელი მაქვს ამის გამო. აუ, ამის გამომგონებელი ალბათ ცხრაჯერ დაასაფლავეს. ამოაბრუნეს, ჩააბრუნეს, ამოაბრუნეს, ჩააბრუნეს. რა თურმე ესეც ანათებს. ესე არ ყოფილა მთლად სტიკერი. ესე პატარა სიგოიმე მომივიდა..